წესი პირველი და უმთავრესი. არავინ არ აგვიანებს. ბოდიში, დამაგვიანდა. შეიძლება? რატო აგვიანებ? ეს ვინ არის, კაცო? წესი მეორე. მე როცა ვლაპარაკობ, საკმარისი უნდა იყოს ერთხელ თქმა და მეორედ არ უნდა გოგო! ვერ მოგისმინეთ რაო? რა და მეორედ არ უნდა გამამეორებინო მეთქი. რა? რა და დააყენე სამალიოტის რეჟიმზე სასწრაფოდ ეგ ტელეფონი, თორე გადავალ ჭკუიდან და არ ვიცი რას გავაკეთებ. და წესი მესამე. მოდი პირდაპირ მეოთხეზე გადავიდეთ, იმიტომ რომ მესამე არ მომიფიქრებია. ნათქვამია, თანამშრომელი ჭამაში იცნობაო. გაიგე?